Ტიახ, ამ მომენტისთვის საქართველოს პარლამენტში ჯერ კიდევ არსებობს ორი დოკუმენტი, მათ შორის ერთი არის ინტერფრაქციული შეთანხმების უმრავლესობის შეთავაზება, რომელიც 16 პუნქტისგან შედგება, მეორე კი არის შენიშვნების ჩამონათვალი, რომელიც ოპოზიციამ მიაწოდა მართლ გუნდს. ძირითადი შენიშვნა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ეხება იმას, რომ დოკუმენტში ღიად უნდა დაფიქსირდეს, რომ საქართველო არ გაწევრიანდება იმ ორგანიზაციებში, რომლებიც პოსტსაბჭოთა სივრცეში რუსეთის დომინანტობითა და ლიდერობით არის შექმნილი. ამ შეთავაზებასთან დაკავშირებით დღეს კომენტარები გაკეთდა ორივე მხრის მიერ. მართლ გუნდში აცხადებენ, რომ შეთანხმება პრაქტიკულად ტექსტთან დაკავშირებით უკვე მიღწეულია და ახლა მთავარია გამოიჩენს თუ არა პოლიტიკურ ნებას უმცირესობა, რომ უმრავლესობის მიერ ინიცირებულ დოკუმენტს დათანხმდეს. უმცირესობაში კი აცხადებენ, რომ პრინციპებზე შეთანხმება დეკლარირებულად არსებობს, ახლა მთავარია ის დოკუმენტში აისახოს. ოპოზიციის წარმომადგენლებმა დღეს კიდევ ერთხელ აღნიშნეს დღის ბოლოს, რომ აუცილებელია დოკუმენტში ასახული იყოს, რომ საქართველოს ძირითადი ინტერესია ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანება, აუცილებელია ხაზგასმული იყოს დეოკუპაციისა და არაღიარების პოლიტიკა და რაც მთავარია, როგორც უმცირესობის ლიდერები აცხადებენ, დოკუმენტში ნათქვამი უნდა იყოს, რომ საქართველო არ გაწევრიანდება ისეთ ორგანიზაციებში, როგორიც არის TSTE და ევრაზიული კავშირი. ჩვენს ვიზიარებთ უმცირესობის ცალკეულ წინადადებებს, ეხლა არ ვიტყვი რომელს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი წინადადება გაზიარებული იქნება ჩვენი მხრიდან და 90-95%-ით პრაქტიკულად რეზოლუციის შეთავაზებული ტექსტი იმ ცვლილებებით, რასაც უმცირესობა გვთავაზობს, ამჟამად სამუშაო ვითარებაში ახლოს არის დასასრულთან. დანარჩენი ვნახოთ, პოლიტიკურ გადაწყვეტილებას როგორც მიიღებს ხალისთვის უმცირესობა, ეს განსაზღვრავს ისინი მხარს დაუჭერენ რეზოლუციას თუ არა. ჩვენი მხრიდან ჩვენ ვეცდებით, რომ იყოთ მაქსიმალურად მოქნილები, თავაზობთ ჩვენს პარტნიორებს, რომ მათთვის უფრო რაღაცნაირად მისაღები იყოს ესა თუ ის ფორმულირება, შეიძლება თვითონ ჩამოაყალიბონ. ოღონდ აი რაც შეეხება კონკრეტულად DSTS ნაწილს და კოლექტიური ხელშეკრულების ორგანიზაციაში არ გაწევრიანების ნაწილს, აქ უნდა იყოს ეს ორგანიზაციები ძალიან კაფიოთ და კონკრეტულად ნათქვამი ნახსენები, რადგანაც ეს სწორედ ძალიან პრინციპული საკითხი არის და იმედი მაქვს, რომ ამაზე მოახერხებთ საერთო ტექსტის შეჯერებას. ინტერფრაქციულ შეთანხმებასთან დაკავშირებით კამათი და დისკუსია განსაკუთრებით აქტუალური და მწვავე მას შემდეგ გახდა, რაც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ბილას ბიუროს ხდომაზე უმცირესობას შესთავაზა, რომ დღის ბოლომდე მიიღოთ მათ გადაწყვეტილება, დათანხმდებოდნენ თუ არა ინტერფრაქციული დოკუმენტის ხელმოწერას. წინააღმდეგ შემთხვევაში პარლამენტი იმსჯელებდა, საპარლამენტო უმრავლესობა იმსჯელებდა მასზე უმცირესობის გარეშე და მიიღებდა არა ინტერფრაქციული დოკუმენტის, არამედ რეზოლუციის სახით. ამის შემდეგ გაიმართა ბიუროს კიდევ ერთი ხდომა, სადაც დავით უსუფაშვილი და სადა გია ბარამიძის საკმაოდ მწვავე კამათის მომსწრენი უყავი ჟურნალისტები, როდესაც მხარეები ერთმანეთს ადანაშაულებდნენ კომუნიკაციის ნაკლებობაში და დროის გაჭიანურებაში. შემოტანილი დილას ყოველაც გეკნობათ საშუალება გამოთქვა თქვენი პოზიციები, ყოველაც შეიძლება დოკუმენტში თუ იქნება საყურადღებო რეკომენდაციები გავიზიაროთ. და შეიძლება ამ წინადადებებს რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას აკეთებ და იქნება რაღაცა ვკითხოთ, ხო, ჩვენ რაღაცას გვეკითხებით ოფიციალურ ხდომა ამისთვის მოვიწვიოთ, რომ ბატონო, თუ დამას ჩვენ მოგექნება თავის საშუალება შეჯამებას აკეთებ. დიახ, ამ თემაზე თუ შეიძლება დასწრებს გააკეთებთ, მე რა თქმა უნდა ამ თემაზე შეჯამებულია ეს ყველაფერი. ბატონო, თქვენ არ გინდათ რომ შეგეკითხოთ ეს თემაზე შეჯამებულია თქვენ რაღაც მიზეზის გამო, მე არ ვიცი რატო. ბატონო დავით, არ გინდათ თანხმება ამ საკითხზე გააკეთოთ. თუ შეიძლება გამორთეთ მიკროფონი. კი ბატონო, მაგრამ თუ შეიძლება მიკროფონი გამორთეთ, ბატონო გია. ჩვენო თუ შეაჯამა საკითხი ხო არ არის, მე რა აზრი აქვს ლაპარაკთ ხო ვიძახით რომ. ბატონო გია, თუ შეიძლება მიკროფონი გამორთეთ და დანეთ. ჩვენს ხელშია არა მარტო უმრავლესობა, არამედ საღი აზრი. და ამ თემაზე ორი თვეა თქვენს მას, არ ვიცი, ველოდებით იმას, როდის მოხვალთ იმ განწყობაზე, რომ წერილობით, სიტყვიერად, რა ფორმითაც გინდათ შემოგთავაზოთ თქვენი წინადადებები. ამიტომ ამ საკითხზე დიახ, დასკვნა გაკეთებულია, თქვენ შემოთავაზებულ წინადადებებს ჩვენ განვიხილავთ, მაგრამ ამ დოკუმენტს ექნება რეზოლუციის სახე, ვინაიდან თქვენ უარი თქვით ინტერფრაქციული შეთანხმების ფორმატზე. ჩვენ გვინდა რომ დოკუმენტი იყოს ერთობლივი, იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ხელისუფლება, საპარლამენტო უმრავლესობა და ოპოზიცია შევთანხმდეთ ამაზე. მე ვერ ვხედავ ვერანაირი სიჩქარის აუცილებლობას.
Rasakhit chamoqalibdeba sakartvelos sagareo politikis gamsazgvreli saparlamento dokumenti es uko tsnobili gaxdeba mas shemdeg ras dasruldeba konsultatsiebi aris gamoritskhuli rom molaparakeba umravlisobasa da umtsiresoba shoris dokumentis tekstze khvalats gagrdzeldes im shemtkhovashi tu umtsiresoba da umravlisoba tekstze shetakhvdebian da chamoqalibdebian am dokumentse ekneba interfraktsiuli shetakhmobis saxe tsinaagvdeg shemtkhovashi mas parlamenti miigebs როგორც rezolutsias. Madlob, tketi ketevan bojgua saubrobda moambis pirda.